Михаил Саакашвили, вице-премьер Данишвили, საკითხი უკრაინის парламентში არ დარეგისტრირებულა, შესაბამისად არც უკან გაუწევიათ. Ამის შესახებ განცხადება რადაში ვოლოდიმირ ზელენსკის მთავრობის ოფიციალურმა წარმომადგენელმა გააკეთა. Როგორც ვასილი მოკანმა მედიის კითხვის საპასუხოდ აღნიშნა, დღეს მდგომარეობით ამ თემაზე რაიმე გადაწყვეტილება მინისტრთა კაბინეტის დონეზეც არ არის მიღებული. Კომენტარები გააკეთეს უკრაინელმა კანონმდებლებმაც. Სოფო ბერიძე განაგრძობს საუბარს, სოფო, რასაც ხადებ რადის წარმომადგენლები, რატომ გამოიკვეთა ამდენი უზუსტობა მიხეილ სააკაშვილის კანდიდატთა წარდგენის პროცესში? Тамта, მეორე დღეა უკრაინული პრესა საკუთარ წყაროებზე დააყნობით წერს, რომ მაგალითად მიხეილ სააკაშვილის უკრაინის მთავრობაში შესაძლო დანიშნვის თაობაზე ერთსულნება მინისტრთა კაბინეტშიც არ არის. Უფრო მეტიც, პარლამენტში მთავრობის ოფიციალურმა წარმომადგენელმა გუშინ გავრცელებულ ინფორმაციაზე დააყნობით განმარტა, რომ რადაში ეს საკითხი არც კი დარეგისტრირებულა, შესაბამისად არავინ იცის, დარეგისტრირდება თუ არა, ან როდის ეს საკითხი. ვლადიმერ ზელენსკის შეთავაზებასთან წინააღმდეგობაში მოდის, რადაც депутата დიდი ნაწილის პოზიცია, მათ შორის თავად პრეზიდენტის პარტიაში არ არის ამ საკითხთან დაკავშირებით შეთანხმებული პოზიცია. მიხეილ სააკაშვილს, რადგან დეპუტატთა ნაწილი ღია დაკრიტიკებს, ჩვენთან საუბარში ისინი ამბობენ, რომ სააკაშვილი არის პოლიტიკოსი, რომელმაც საქართველოში სხვების მიერ გატარებული რეფორმები მისაკუთრა და ახლა უკრაინაში რეინკარნაციას ცდილობს. Батони Саакашвилис гарда, რომელმაც საკუთარ Facebook გვერდზე დაწერა, რომ მას რეფორმების საკითხში ვიცე-პრემიერად ნიშნავდნენ, არანაირი იურიდიული მოქმედებები მინისტრთა კაბინეტიდან არ ყოფილა. Გულისხმობ, რომ უმაღლეს რადაში არ შემოსულა Саакашвилис თანამდებობაზე დანიშნვის თაობაზე რაიმე დოკუმენტი. Амитом თუ იყო საუბარი შეთავაზების დონეზე და ეს ასეც დარჩა, რადგან მთავრობას ამ სავარაუდო შეთავაზების ლეგალიზება არ მოუხდენია. Персоналურად Саакашвилзе კი ვფიქრობ, რომ ეს არის ადამიანი, რომელმაც მისაკუთრა ის რეფორმები, რომელიც რეალურად განახორციელეს ისეთმა პროფესიონალებმა, როგორც მაგალითად იყო კახა ბენდუქიძე. Მისი მთავარი მიზანია მოიპოვოს დივიდენტები იმიჯისთვის, რათა შეძლოს უკრაინაში რეინკარნაცია. Შემდგომი სხდომა პარლამენტისა უახლესი დაგეგმილია ხუთ შაბათისთვის ამ კვირაში და ჩემი ინფორმაციის თანახმად განრიგი პუნქტების ნუსხაში არ არის მოცემული საკითხის, ბატონი სააკაშვილის საკითხის განხილვა არ არის გათვალისწინებული, რადგანაც უკრაინულ პარლამენტში მის მიმართ უარყოფითად არის განსხვავებული. Არ მინდა ვისაუბროს სხვა ფრაქციებზე, მაგრამ რაც შეეხება Европული солидарობის ფრაქციას, ძალიან კარგად გვახსოვს მოგეხსენებათ, რომ ბატონმა სააკაშვილმა გაარღვია უკრაინის საზღვარი და მის თვალწინ ურტყამდნენ უკრაინელ მესაზღვრეებს და იცით, უკრაინელებისთვის და ქართველებისთვის სახელმწიფო საზღვარი ისეთივე სიმბოლო არის, როგორც სახელმწიფო დროშა ან სახელმწიფო ჰიმნი და გარდა ამისა ძალიან კარგად გვახსოვს ცნობილი საუბარი, არ ვიცი მოგეხსენებათ თუ არა საქართველოსა ამის შესახებ ხალხს მოხსენებათ თუ არა. უკრაინის პარლამენტში დიდი ხნის წინ ნაჩვენები იქნა აშკარა მტკიცებულებები იმისა, რომ ბატონ სააკაშვილს ჰქონდა პირდაპირი მოლაპარაკებები იანუკოვიჩის პარტიასთან. იანუკოვიჩი კი გახლავთ ადამიანი, რომელიც ზანებითაც ხვრეტდნენ კიევის ცენტრში ხალხს რევოლუციის, ღირსების რევოლუციის დროს. Мартули партиისთვის სააკაშვილის ნებისმიერ თანამდებობაზე დანიშნა არის მიუღებელი. Ქართული ოცნების ეს პოზიცია კიდევ ერთხელ დღეს პარტიის აღმასრულებელმა მდივანმა დააფიქსირა, რაც შეეხება საქართველოში სააკაშვილის პარტიას. ნაციონალური მოძრაობის წევრი ხატია დეკანოიძე ამბობს, რომ ჯერ კიდევ მიმდინარეობს მოლაპარაკებები და უკრაინის პრეზიდენტის შეთავაზება ძალაში რჩება. ხატია დეკანოიძე ამბობს, რომ სააკაშვილის პოზიციას ეწინააღმდეგებიან წინა სისტემის წარმომადგენელი დეპუტატები რადაში და გამომდინარე იქიდან, რომ ნებისმიერი საკადრო გადაწყვეტილება საბოლოოდ რადამ უნდა დაამტკიცოს, დეკანოიძეს პარლამენტში Зеленскийс гавленების იმედი აქვს. Ჩემი ინფორმაციით, მინდა გითხრათ დადასტურებულოთ, რომ კონსულტაციები კიდევ მიმდინარეობს. კონსულტაციების ბოლოს ალბათ იქნება რეალური სურათი, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს არცulis პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის დამოკიდებულებას და მის შეთავაზებას მიხეილ სააკაშვილის მიმართ. რადამ ამტკიცებს საკადრო გადაწყვეტილებას, დიახ, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ პრეზიდენტ ზელენსკის ძალიან სერიოზული გავლენა აქვს თავის ფრაქციაზე. თქონდა ამასთან დაკავშირებით კომუნიკაცია ჩვენს კოლეგებთან, მეგობრებთან უკრაინაში.
Украинის ხელისუფლებიდან და გარგერო პირველი ინფორმაცია, რომელიც წამოვიდა Саакашვილის დანიშნულებასთან დაკავშირებით არის დადებითი, კერძოდ გულისხმობთ განცხადებას, რომელიც გააკეთეს მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარემ, რომელიც აცხადებს, რომ ის სავარაუდოდ არ დაუჭერს ხარს Саакашვილის დანიშნულებას, ასევე იყო ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ვიცე-პრემიერად ის უკვე აღარ განიხილება. Თუმცა ჩვენთვის პრინციპულად მიუღებელია ნებისმიერ საჯარო თანამდებობაზე Саакашვილის დანიშნა, ეს აღიქმება ბუნებრივია, როგორც არამეგობრული ნაბიჯი და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ აქამდე არ მოვასაკვნ. Რა განცხადებები კეთდება უკრაინელი პოლიტიკოსების მხრიდან Саакашვილის უკრაინულ მომავალთან დაკავშირებით, ამას მთავარ გამოშვებაში კიდევ უფრო დეტალურად მოგიყვებით.